ჩვენ არ გვევასება მოსაწყენი განათება ჩვენს ოთახში, როცა ვიდეოს ვიღებთ. იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს სინემატიკა, ჩვენ გვიყვარს ფილმი, ჩვენ გვიყვარს დრამა, ჩვენ გვიყვარს ყველაფერი, რაც ასეთი მოსაწყენი არ არის. ამიტომ გავაქროთ მოსაწყენი განათება და გადავაქციოთ ჩვენი ოთახი ფილმის გადასაღებ მოედნად. თუ რაც არა, ხო, კაი, დავიწყოთ. ჩააქრეთ ეს დებილი შუქები რა. ჩააქრეთ, გაწიეთ. კაი, ესენი ჩავაქრეთ. შემდეგი ნაბიჯი რაცაა და მე რაც ყველაზე მეტად მიფორიაქებს სულს არის ეს განათება. ცოტა ზედმეტი ისენი დავხარჯე ემოციები ამ განათებისთვის, მაგრამ ნუ მოკლედ ესაა რა, მე მევასება. უკან ანათებს, უკანა მხარეს, შენს უკან არის მოთავსებული, შეგიძლია ცოტა გვერდზეც მოათავსო აი ასე. და ქმნის რაღაცა, ვინ არის კარებზე? და შენი თავის გარშემო ქმნის სილუეტს. ცოტა ხუთიურიცაა რაღაცა ცოტათი. შემდეგი ნაბიჯი ჩვენი დრამატული და სინემატიკური ვიდეოს გადასაღებად ჩვენს ოთახში არის გვერდიდან განათება. ერთი ცალი განათება მინიმუმ, რომელიც გვერდიდან შემოგაფრქვევს სხივებს და გაგანათებს დრამატულად, გაგანათებს სინემატიკურად. არ იქნება მოსაწყენი. პატარ-პატარა განათებებს თუ დაამატებ უკან, აი ასე ამ ადგილებში გაგისწორდება რა.